ჩვენი ძალიან კარგი შესაძლებლობა იმისათვის, რომ მოусმინოთ ექსპერტს. და უფრო გამიტარებული ქვეყანა იყო რუსეთი. საარჩევნო კომისიას და საარჩევნო ადმინისტრაციას. ჩვენები როგორ ჩატარდა არჩევნები, როგორ ჩაიარა, მან რამდენად სამართლიანი იყო ეს. ვერ დავაბრალებ ამას მუნიციპალიტეტს, იმიტომ რომ როდესაც აი ამ 7 მუნიციპალიტეტ 14 მუნიციპალიტეტი რო გაერთიანდა 7-ად კანონდლებს გამორჩათ, რომ დაედგინათ განსხვავებული ვადები ბიუჯეტის შეტანისა მერიდან მუნიციპალიტეტში, იმიტომ რომ ის ვადები რაც არის, ის უბრალოდ ფიზიკურად ვერ იქნებოდა დაცული იქნა გამონდინარე, რომ ისეთ მცირე ვადაში იყო არჩევნების დასრულებიდან, რომ ვერ მოხერხდებოდა ვერც მუნიციპალიტეტის საკრებულოს დაკომპლექტება, დებულებები არ არის უბრალოდ ახალ შექმნილ სტრუქტურებში მიღებული და თუ დებულებას ვერ მიიღებ, ვერ ნიშნავთ საფინანსო სამსახურის უფროს ვერ ხდება შემუშავება ბიუჯეტის, ამიტომ ეს მათი ბრალი არ არის ამ შემთხვევაში გამონდებულმა დაუშვა შეცდომა, რომ აი ამ გაერთიანებულ მუნიციპალიტეტებში სხვა ვადები უნდა დაედგინა ბიუჯეტების შეტანის და ბიუჯეტების მიღების. დაჩქარებულად მოუწევთ განხილვა, როგორ ფიქრობთ? რა თქმა უნდა, მოუწევთ, იმიტომ რომ აგერ ბოდიშ დეკემბერი და ჯერჯერობით შეტანილიც არ არის ბიუჯეტი და ჯერ შეტანას მომზადება უნდა, მომზადების შემდეგ ამას განხილვები უნდა და საკმაოდ რთული პროცედურა არის ეს და არ იქნება ასე მარტივი ამერტიანი ბიუჯეტის გაკეთება, თან რამდენადაც ვიცი აქ არ უმუშავიათ ერთობლივად თემს და ქალაქის საკრებულოს იმისათვის, ქალაქის მერიას იმისათვის, რომ მომავალ წელს ბიუჯეტი მოემზადებინა და არ ვიცი რა მიზეზზე, სხვაგან ვიცი რომ გარკვეული თანამშრომლობა იყო ამ კუთხით და ძირითად პარამეტრები მეტნაკლებად იცოდნენ და აქ არ არის ეს დასრულებული. შეიძლება ამ შემთხვევაში მუნიციპალიტეტები უნებლიეთ კანონდარღვევებად შეიძლება? უნებლიეთ კანონდარღვევებად მუნიციპალიტეტები აღმოჩნდნენ ეს 14 მუნიციპალიტეტი იქიდან გამომდინარე, რომ დაირღვევა ვადები ნებისმიერ შემთხვევაში მუნიციპალიტეტის საკრებულოში ბიუჯეტის შეტანის. ნებისმიერ შემთხვევაში დაირღვევა ეს ვადა. ჩვენ ვიცით თუ რა სიტუაციაც იყო შექმნილი, პრაქტიკულად არ არსებობს მერის აპარატი და აქედან გამომდინარე არის გარკვეული შესაძლოა დაგვიანდეს ბიუჯეტის განხილვა, თუმცა მინდა დაგარწმუნოთ, რომ ეს არანაირად არ ნეგატიურად არ აისახება ჩვენს მოქალაქეებს.